გმირთა მემორიალთან დილიდან იმყოფებიან პოლიტიკოსები, რომლებიც ოკუპირებულ აფხაზეთში 30 წლის წინ განვითარებულ მძიმე მოვლენებს იხსენებენ და ამბობენ, რომ ქვეყნისთვის მთავარ გამოწვევად კვლავ დაკარგული ტერიტორიების დაბრუნება რჩება. თამარ შარიქაძეა პირდაპირ ეთერში. თამარ, გისმენთ. გმირთა მოედანზე გმირთა მომერიელთან სულ ცოტა ხნის წინ გამოჩნდნენ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები, მათ შორის ოპოზიციონერი დეპუტატები. ისინი გარდაცვლილ გმირების ოჯახის წევრებთან და მათ ახლობლებთან ერთად პატივს მიაგებდნენ გარდაცვლილ მეომრებს, რომლებიც აფხაზეთის ომში დაეცნენ. ისინი დღეს ერთხმად საუბრობენ იმაზე, რომ ქართველებსა და აფხაზებს შორის არასდროს გასაყოფი და საკონფლიქტო არაფერი ყოფილა და ის, რაც მოხდა, მხოლოდ რუსების მხრიდან იყო პროვოცირებული. დღეს ისინი საუბრობენ იმაზეც, რომ ერთადერთი მთავარ გამოწვევად საქართველოსთვის სწორედ ისევ რუსული ოკუპაცია რჩება. რაც შეეხება გარდაცვლილ გმირების ახლობლებს, ისინი ამბობენ, რომ დღეს მათთვის ორმაგი ემოციებით სავსე დღეა, რადგან იმ სიამაყესთან ერთად, რომელიც დღევანდელ დღეს დაყვება, მათ დიდი ტკივილი ახლავთ. მძიმე დღეა 27 სექტემბერი, ქალბატონებით თანათავის შვილების გვარების წინ და სანთელი აქ თანთებული. ძალიან ბევრს არა საშუალება, რომ გაიტიროს ნეშტი გარდაცვლილების, აღოპულების, გმირების. მუშაობთ იმაზე, რომ გადმოვასვენოთ. საჯვართან ერთად საკმაოდ ბევრი გვაქვს მიმართულებით გაკეთებული და ძალიან ცოტაა იმისათვის, რათა შევანახოს ადამიანებმა, რომლებიც იქიდან არიან იძულებით გადაადგილებულები. საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის არის უმძიმესი დღე, სოხუმის დაცემის დღე. 30 წელი გავიდა მას შემდეგ და ვფიქრობ, ეს საკმარზე მეტი დროა იმისათვის, რომ დავფიქრდეთ, თუ რა მოხდა, გავაანალიზოთ და დავიგეგმოთ სწორად, თუ როგორ შეიძლება ამ კონფლიქტის ამოწურვა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. რა თქმა უნდა, ეს უნდა მოხდეს მშვიდობიანი გზით. ამას სჭირდება არა ძალა, არამედ ამას სჭირდება გონივრული გადაწყვეტილება, სწორი პოლიტიკური ნაბიჯები. რუსეთი იყო ამის ინიციატორი და თუ შეიძლება აქ ამ კონფლიქტში ვინმე სარგებელი და დამდგარი, ეს არის მხოლოდ რუსეთის სარგებელი. ევროკავშირში გაწევრიანებასთან ერთად სულ უფრო ახლოვდება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პროცესი. უბრალოდ წარმოიდგინეთ, სოხუმში და ცხინვალში მცხოვრები ადამიანებისთვის ორი ალტერნატივა: ერთი მხრივ რუსული პასპორტი, რომელიც სიკვდილთან და განადგურებასთან ასოცირდება, მეორე მხრივ ქართულ ევროპული პასპორტი, რომელიც განვითარებასთან, პერსპექტივასთან ასოცირდება. აი, ეს არის გზა სწორედ ტერიტორიული მთლიანობისთვის. ჩვენი აფხაზეთი დავკარგეთ ყველა, გულით კი მაგრად ყველას დავკარგეთ, ოჯახის წევრები, ჩემი მეუღლე ვახვად გებუაძე და ჩემი დგებუაძეები. მე ამაყება მაგათი არ გამოვიდნენ ბოლომდე, იცავდნენ თავიანთ მიწა-წყალს და ბოლოს ასე დამთავრდა ეს ყველაფერი. მე მჯერა, რომ იქნება დაბრუნება. აფხაზეთი იყო ჩვენი, არის და იქნება ჩვენი. გამბედავი ბიჭი იყო ძალიან, რომელი და გაბისკერია და შარტავა, რომ დახვიდეს იქ, იქვე დახვიდეს ის. 26 წელს მე სხეული მოგიტანეს და თმათა სასაფლაოზეა დასაფლავებო. სულ რამდენიმე წუთის წინ გმირთა მემორიალთან მოვიდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი მთავრობის წარმომადგენლებთან. თბილისის მერთან ერთად მან პატივი მიაგო გარდაცვლილთა ხსოვნას. სულ ეს წუთი არაც დასრულდა საქართველოს ჰიმნი, ომი, რომელიც 13 თვისა და 13 დღის განმავლობაში გრძელდებოდა, სწორედ 27 სექტემბერს სოხუმის დაცემის დღით დასრულდა. ჩვენ ველოდებით, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი გააკეთებს კომენტარს და დღევანდელ დღეს კიდევ ერთხელ გაიხსენებს. მადლობა, თამარ შარიქაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.